ალფათის მუნიციპალიტეტში მართველი პარტიის მიერ არჩევნები შესაძლოა გაყალბდეს. ამის შესახებ დღეს გამართულ ბრიფინგზე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საქალაქო ორგანიზაციაში განაცხადეს. პარტიის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის ბექა ბასილაიას ინფორმაციით, მერიის სხვადასხვა სამსახურის თანამშრომლები და ქართული ოცნების წარმომადგენლები საუბნო საარჩევნო კომისიების უპარტიო წევრებს სამუშაო საათებში იბარებდნენ და მითითებებს აძლევდნენ, თუ როგორ გაყალბდეს არჩევნები. ამასთან დაკავშირებით პარტიის ოფისში ფოტო და ვიდეო მასალაც წარმოადგინეს. ფოთის მერიის ადმინისტრაციის უფროსი ბატონი შუბითიძე, ქართული ოცნების მთავარი გამყალბებელი ბატონი ზალ კუჭუხიძე იბარებდნენ ქალთა კონსულტაციის ცენტრში საუბნოს არჩევნო კომისიის თავისუფალ წევრებს და უტარებდნენ ინსტრუქტაჟს, როგორ აირჩიონ უბნის თავმჯდომარე, მოადგილე, დივანი და ასევე აძლევდნენ კონკრეტულ მითითებას, როგორი უნდა იქნეს 8 ოქტომბერს არჩევნები გაყალბებული. ეს იყო სრულიად უკანონო თავშეყრა. ეს იყო ინსტრუქციების გაცემა სრულიად უკანონო, იმიტომ რომ ზვიად ჩუბუთიძეს და ზალ კუჭუხიძეს არაფერი არ ესაქმებათ საუბნო კომისიების თავისუფალ წევრებთან. მნიშვნელოვანია, რომ ბატონმა კუჭუხიძემ, შუბითიძემ და ქართული ოცნების სხვა წარმომადგენლებმა დღესვე იცოდნენ, რომ არც კი გაბედონ 8 ოქტომბერს გაყალბების მცდელობა, იმიტომ რომ ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული და ის, ვინც შეეცდება არჩევნების გაყალბებას, დაიშჯება ძალიან მკაცრად. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით მეცხრე ტალღის გადამღები ჯგუფი ეცადა ზვიად ჩუბიძესთან დაკავშირებას, მაგრამ მან სატელეფონო ზარებს არ უპასუხა.